მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ საქართველოს პარლამენტში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ინიცირებული კანონ პროექტის შესახებ ვისაუბრებთ, რომელიც კანაფის სამედიცინო და კოსმეტიკური მიზნებისთვის წარმოებასა და ექსპორტს გულისხმობს. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, დემოკრატ მესხთა კავშირის დირექტორი გია ანდღულაძე და სასოფლო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენელი ზურა სადათიერაშვილი. მოგესალმებით, ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. კანონ პროექტის პარლამენტში ინიცირების შემდეგ მას ძალიან დიდი ნებათაღელვა მოჰყვა საზოგადოების ნაწილის მხრიდან. სასულიერო პირებმა, მართლმადიდებლური ეკლესიის წარმომადგენლებმა ინიციატივის წინააღმდეგ პარაკლისები აღავლინეს. ამის შემდეგ კი პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ კანონ პროექტს პარლამენტიდან უკან გაიტანენ, გაიწვევენ. მმართველი გუნდი აპირებს, მოკლედ, რომ გაიტანოს სამედიცინო კოსმეტიკური მიზნებისთვის კანაფი ქვეყნიდან. ვიცით, რომ ამას საკმაოდ დიდი ხმაური მოჰყვა. როგორ ფიქრობთ, რატომ? მოდი თქვენით დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ კანონ პროექტით და არა თვითონ ფაქტით, იმიტომ რომ ის რასაც ეს კანონ პროექტი გვთავაზობს, რომ დაუშვათ შესაძლებელია მარიხუანას კულტივირება ქვეყნიდან გატანის და რაღაც გადამუშავების მიზნით, ვფიქრობ, თვითონ ეს სიტუაცია თლად სწორი არ არის. ახლა არასწორია, მეთქი ამას ნამდვილად არ ვამბობ, თლასწორი არ არის და გეტყვით რატომ. ცოტა შეუსაბამობა ჩდება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდგომ ჩვენს კანონმდებლობაში. რას გულისხმობთ? ანუ დღეს რა სიტუაცია მივიღეთ? მარიხუანას მოხმარება გარკვეული შეზღუდვების გარდა დასაშვებია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდგომ. ნუ ეს შეზღუდვები დაწეს და თავშეყრის ადგილებში, სკოლებში, უნივერსიტეტებში, გარკვეული პროფესიის ადამიანებისთვის და ესე შემდეგ, და საჭესთან და ესე შემდეგ. მაგრამ კულტივირება, მისი წარმოება, გაყიდვა, გადამუშავება დასჯადია. აი ხა თუ ვინმე მეტყვი, საიდან უნდა გაჩნდეს მაშინ ეს მარიხუანა, რომელიც ადამიანებს შეუძლიათ მოწიონ, ვისაც უნდა, მართლა საინტერესო ფაქტის წინაშე ვდგებით, რომ თუ ადამიანი ეწევა, მას არ ვიჭერთ, მაგრამ თუ ისწავა და დარგავს ქოთანში, ეზოში, ბოსტანში, ერძირს, ამისთვის ვიჭერთ. აი ეს არის ალოგიკური და პლუს ამას ალოგიკურად მეჩვენება ისიც, რომ ახლა საუბარი იყო იმაზე, წარმოებაზე, კულტივაციაზე. კი, ამ შემთხვევაში მოდით განმარტოთ, რომ აქ არის საუბარი იმაზე, რომ არ უნდა შეიცავდეს ის თრობის ელემენტს, ანუ ეს არის კანაბიდოინი, რომელიც სწორედ თრობას და მსგავს ვითარებას იწვევს ადამიანში. ეს იმ შემთხვევაში, როცა კულტივაციას ვახდენთ და როცა გვინდა ექსპორტისთვის გასატანათ, ანუ ის საუბარს კანონ პროექტზე ამ შემთხვევაში, ხო? კი, კანონ პროექტზე. კანონ პროექტი, ფიქრობდი, რომ გარკვეულწილად აი ამ საკითხებსა დაარეგულირებდი ეს კანონ პროექტი, იმიტომ რომ ადამიანი თუ თესავს მარიხუანას და ლიცენზია არ აქვს, როგორც კანონ პროექტში იყო, ხო? თესავს მარიხუანას და შეიცავს თრობის ელემენტებს, ვიჭერთ, იმიტომ რომ კულტივაცია აკრძალდეთ ჩვენ კანონმდებლობით, მაგრამ თუ ეწევა, არ ვიჭერთ. დიახ, ახლა ნუ იმ შემთხვევაში ლიცენზიის მფლობელებთან ასე აღარ იქნება. აბსოლუტურად ალოგიკური სიტუაცია გვაქვს. რა შეეხება თვითონ ლიცენზიის გაცემას და მარიხუანის წარმოებას, ნუ თრობის ელემენტებს შეიცავს, არ შეიცავს, ეს კიდევ სხვა საკითხია. მე არ ამგონია, რომ ამას რაღაცა გარკვეული სერიოზული ეფექტი ჰქონდეს, რაღაცა შემოსავალი მიიღოს სახელმწიფომ. ეს არის აი შემოსავლებთან დაკავშირებით დაგიბრუნდებით. ზურა, როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ მოჰყვა ამ კანონს ასეთი დიდი ნებათაღელვა საზოგადოებაში და მითუმეტეს ახლა უკვე პარლამენტიდან გატანას აპირებენ ამ კანონ პროექტის? კანონ პროექტის გატანას მითუმეტეს აპირებენ, პარაკლისი გადაიხადა, ხო, სამდელოება? თუნდაც ამ მომენტს როგორ ვაფასებთ? არ ვიცი, რამდენი პარაკლისი გადაიხადა, რა თქმა უნდა, რამე გაიტანონ უკან. თქვენ როგორ აფასებთ კანონ პროექტს? არა, მე კანონ პროექტი ბოლომდე არ ვიცი, მართალი არ ჩამიხედია ეგ დონეზე, მაგრამ თავისთავად ის, რომ ვიღაცას ექნება რაღაცის მოყვანის უფლება და ვიღაცას, ანუ რასაც ამბობენ, ეგ ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია. აი პირობითად წარმოვიდგინოთ. არა, ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ მიიღებენ ეს ადამიანები ლიცენზიას. მაგრამ რა, რა ხდება ლიცენზიას? და იქნება სხვადასხვა სახის ლიცენზია. ვიღაც მოიყვანს და სად მოიყვანს?
რატომ არის ეს წარმოუდგენელი ამის კონტროლი? მაგალითად დიდ ბრიტანეთში, მაგალითად ერთ-ერთი ტოპ ექსპორტიორია დიდი ბრიტანეთი და იქაც ესე ვთქვათ შიდა ბაზრისთვის მოხმარება და ის დასჭადია ჩვეულებრივად. რატომ არ შეიძლება რომ იგივე იყოს თავშად საქართველოში? ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ამის გაკონტროლება გაჭირდება და იმიტომ არის საკმაოდ გაჭირდება და მეორე მომენტია ის თუ ადამიანს აქ გიასთმის არ იყოს მოხმარების უფლება, რატო არ დაქონდეს იმის წარმოების უფლება თავის მოხმარებისთვის პირობითად. ხო? მართლა სინახვარ ჩამოვარდება, ან მაშინ ვიღაცა საინახავდო მოიპაროს, ხო? ან ლიცენზიატს მოპაროს, ხო, საბოლოო ჯამში. ხო, ამას ვერ ხვდები ახლა საბოლოო ჯამში. და მეორე თემა, არ ვიცი, მე საბოლოოდ ვერ ხვდები იმას, მიზეზი რა გახდა ამ ყველაფრის. რატომ მოინტერესებს მაინც და მაინც ამის გატანა ექსპორტზე, იმიტომ რომ რასაც სახელმწიფო ხელი მოკიდა რა კულტურა. აი რა რა გამოქვს. დიახ, ეს არის საინტერესო. დიახ, თქვენ როგორც სასოფლო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენელი, რომელსაც გაქვთ ძალიან ჭიდრო შეხება და მუშაობთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით, როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვს პერსპექტივა ამ კანონ პროექტს თუ მივიღებთ იმ შემთხვევაში, იმიტომ რომ ქალბატონმა გული მაგრაძემ განაცხადა, რომ ეს არის ჩვეულებრივი სოფლის მეურნეობის საკითხი და რატომ არ შეიძლება თუ დავშათ სხვა კულტურების გატანაზე ვსაუბრობთ, ამის გატანაზეც ვილაპარაკოთ. ინტერნეტს უდღეშია ჩვენთან სოფლის მეურნეობა, რამის გატანა და რაღაც მასშტაბური წარმოება, მე უბრალოდ წარმომიდგენია როგორ იქნება. შეუძლებელია რეალურად. რატომ? არ აქვს სოფლის მეურნეობა და იმიტომ. თუ ხო ვიღაცა კონკრეტული ერთი ადამიანისთვის კეთება ეს, ნუ გასაგებია. შეიძლება მოავას იმან თავი. რას გულისხმობთ? ანუ ამ შემთხვევაში ბიზნესზე მონოპოლია, ეს ამას გულისხმობს. რაღაც კონკრეტულ ბიზნესზე მონოპოლია, ანუ სადღაც ნახა შეკვეთა დიდი ვიღაცა კონკრეტული X რაოდენობა პროდუქციის და უნდა მოიყვანოს სადღაც ყველაზე მარტივად შეიძლება ამის გაკეთება. თუ პარლამენტმა შეიძლება მარტივად მიიღოს კანონი, ვიღაც დაკვეთით, ხო? ალბათ. როგორი სიტუაცია იცით, მე უბრალოდ რას ვფიქრობ. ამ შემთხვევაში კი ბატონო, ჯერთი სოფლის მეურნეობის პროდუქცია არ არის ეს სარეველა რეალურად და ჩვენ თან ციზრდება როგორც სარეველა. დიდი რაოდენობა. ხო, და დიდი რაოდენობით იზრდება და ამას არ არის ეს სოფლის მეურნეობის პროდუქცია როგორც ქალბატონმა გუგულიმ ბრძანა. მაგრამ აქ სხვა რამეზეა საუბარი რა. უბრალოდ შესაძლებელია მართლა ზურასტმის არ იყოს, ვიღაცას ქონდეს ინტერესი, ვიღაცას, ვის საკმაოდ კარგ ურთიერთობაშია ხელისუფლებასთან, ან საკმაოდ თუნდაც პარლამენტთან. და ცდილობთ, იმიტომ რომ ეს არის ერთწლიანი მცენარე და მისი ესე ვთქვათ კულტივაცია ახლა არ არის ყურძენი, რომელსაც 3-4 წელიწადი უნდა ელოდო, ხო, ვაშლი, რომელსაც უფრო მეტი უნდა ელოდო. აი მithumetes აი უკაცრავად. მithumetes როცა საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის ის კულტურა, რომლის წარმოებაც არის მარტივი მაგალითად, ხომ? ამას არ ჭირდება შესაბამისად რაღაცა ის მეტი დამატებით შეიძლება პესტიციდები, თუნდაც იგივე მორწყვა და ასე შემდეგ. არ მორწყვა შეიძლება ყოველდღე. ანუ თუ თანხმდებით იმაზე, რომ მარტივია წარმოების თვალსაზრისით, მარტივია მისი მოყვანა და არ არის რთული, ხო? აი ამ შემთხვევაში რატომ არ შეიძლება რომ ვიფიქროთ რომ რაღაცა ერთი ბაზარში ჩაერთოს? ერთიანი კულტურების პრობლემა რა არის ზოგადად? ჩვენ შემთხვევაში რა, აი ხა არ ვიცი რამდენად აკვირდებით და ნუ ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, როდესაც საქართველოს პომიდორი თუნდაც აი დავუშვათ, დაითესა 3 ჰექტრით მეტი. პირობითად 3 ჰექტრით მეტი. პომიდორის ფასი შეიძლება გახდეს 20 ჰექტრი. თუ პომიდორი 5 ჰექტრით ნაკლები დაითესა, შეიძლება გახდეს 5 ლარი. აქ შიდა ბაზარზე არ არის საუბარი. რა შეიძლება რომ გინდა შეისკიდოს რა რაოდენობა, ვის გამოდა შეისკიდოს? ექსპორტზე უნდა გაიტანონ. როგორ უნდა დაგეგმონ რა მოსავალია? თუ მაგას ვამბობთ ახლა სწორედ. თუ კონკრეტული არ იცის რაოდენობა, თუ კონკრეტული რაოდენობა არ იცის შეკვეთის. ანუ რა ისე დავრჩება უკვე გადაწყვეტილია სადღაც ვიღაცისთვის რაღაცის მიყიდვა. არის ხა ზურა. ისეთ რა შეესაბამება თქვენ მონოპოლი ბიზნესის მონოპოლიაზე აკეთებთ აქცენტს, თუმცა ხა ზოიძემ ანუ პარლამენტის კომიტეტის ხელმძღვანელმა განაცხადა რომ ანუ ეს არ იქნება ეს ბიზნესი ერთი ადამიანის ხელში. ისინი საუბრობენ რომ ანუ ყველა ეტაპისთვის სხვადასხვა ტიპის ლიცენზიის გაცემა იქნება საჭირო, რაც ფაქტობრივად მონოპოლიას გამორიცხავს. ყოველ შემთხვევაში ასეთი არგუმენტებია. კაი, დაუშვათ არ იყოს მონოპოლია, მაგრამ უბრალოდ მარტივი ლოგიკა. როდესაც ჩვეულებრივად თუ ეს არ არის შიდა მოხმარებისთვის, მოდი გავუმეჯნოთ და ვთქვათ რომ კი ბატონო, ეს არ არის შიდა მოხმარებისთვის და ეს არის საექსპორტო. ამ შემთხვევაში საქართველო ეჯახება ისეთ წარმოებელ ქვეყნებს, როგორც არის, როგორც თქვენ ახსენეთ, დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები არის კიდევ ერთ-ერთი დიდი ექსპორტიორი. ხო, და კიდევ რამოდენიმე ქვეყანა, იტალია, ეჯახი, ესპანეთიც, რამდენთაც ვიცი, იქაც არის ესპანეთში მსგავსი. ბევრი ადამიანი ქვეყანაშია. ყოფილი სამშობლოში ძალიან დიდი რაოდენობით ესე. თუ ჩვენ
შეგვიძლია რომ ამ პროდუქტის აი ეს პროდუქტი მოიყვანოთ ევროპული სტანდარტების შესაბამისი, შესაფერისი, შესაბამისი და გავიტანოთ ევროპის ბაზარზე. რატო არ შეგვიძლია მაშინ სხვა პროდუქტი მოიყვანოთ და დავამუშაოთ ის მიწები, რომლებიც გვაქვს და რატო არ შეგვიძლია რომ სხვა პროდუქტი მოიყვანოთ? შიდა მოხმარებისთვის არა. თუ კანაბისს არ შეიცავს, რა პრობლემა შიდა მოხმარებისთვის იყოს? შეიძლება. ეხლა რატომ არ შეიძლება რომ სხვა პროდუქტები გავიტანოთ? აი როგორ ფიქრობთ თქვენ და რატომ იქნება ამის გატანა უფრო? არ გვაქვს იაფი მუშახელი არ აყვავს. მუშახელი აღარ აყვავს ზოგადად, საერთოდ არ არის ქვეყანაში მუშახელი. არ არის ტექნოლოგია, არ არის მიწარაზეც უნდა მოიყვანო. მიწარი აბსოლუტურად ფრაგმენტული და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პრობლემაა რა. ძალიან ბევრი პრობლემა. წყალი არ არის იმ დროს როცა უნდა იყოს. არ არის ტექნიკა. არ არის ტექნიკა, ხო ხვდებით? არის გაუკვე აი შიპოს მექანიზმები, რომელიც რეალურად აღარ არსებობს. ხო? დიახ. რეალურად ეს თავიდანვე შეცდომა იყო ორგანიზაციის შექმნა. კერძო ბიზნესი ჩაუხტენ და საერთოდ დაბლოკეს ეგ ბიზნესი აღარც გავითარდა რეალურად. ეს იგივე წყლის მომარაგების სისტემა რაღაც შეფასება აქვს. ეხლა თუმცა მეორე გამოდის მიწევს ამ შეკითხვის დასმა, მაგრამ თუ მარტივია პროდუქტის წარმოება, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ანუ კანაფის წარმოება და ეს არის ერთწლიანი კულტურა და არ სჭირდება მას რაღაცა დიდი ძალის ხმევა იმისთვის, რომ მოვიყვანოთ. როგორ ფიქრობთ, რატომ არ შეიძლება რომ ვიფიქროთ ამაზე? ვიფიქროთ რა, ვიფიქროთ რა, მე ვერ ხვდები, ვიფიქროთ. თქვენ ამას აფრთხეს ამ კანონ პროექტში, ანუ რას აფრთხეს ხედავთ ამ კანონ პროექტში? ანუ საკითხავდა. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ უნდა განიხილოს პარლამენტმა ეს კანონპროექტი? განიხილოს, კი ბატონო, შეიტანა თავი. თუ რაღაც კონკრეტული რა პრობლემა მე მართავ ხოლმე, თუ კანაფის არ შეიცავს ის. თუ არა ნარკოტიკული თრომის საშუალება, მოიყვანო რა. Ну, ერთადერთი პრობლემა ამ კანონპროექტში ჩემს აზრით რაც იყო, ის იყო რომ ამ კულტივაციასთან დაკავშირებით არ არის საკითხი დარეგულირებული. ისევ თუ ლაპარაკობთ იმაზე, აი უბრუნდებით იმას, რაც გადაცემის დასაწყისში გითხარით. უბრუნდებით იმას, რომ თუ შეიძლება მარიხუანას მოხმარება, საიდა უნდა მოიტანონ ამ ადამიანებმა მარიხუანა, როცა არ შეიძლება კულტივაცია, არ შეიძლება გაყიდვა, ხო? მე იმედი მქონდა, რომ ამ კანონპროექტში ამ კუთხითაც იქნებოდა ეს სიტუაცია დარეგულირებული და თუმცა ალბათ კანონის პარლამენტში განხილვის შემთხვევაში ამ არამგონია დაუშვათ ეს შესაბამისობაში მოიყვანენ ალბათ. არამგონია, იმიტომ რომ მას დატოვებენ ალბათ იმისათვის რომ კიდევ რაღაცა ბერკეტები დაიტოონ, იმიტომ რომ ის ადამიანები რომლებიც მოიხმარენ მარიხუანას შესაბამისად რახან დათესავენ, ხო, დაიწყებენ მის კულტივაციას, მის მოყვანას და ეს იქნება უკვე საბაბი იმისათვის რომ ეს ადამიანები დაისაჯონ ზოგი ადმინისტრაციულად, ზოგი თუ დიდი რაოდენობა იყოს სისხლის სამართლის კოდექსით და ესე შემდეგ. მაინც დაიტოვეს დაუშვათ ბერკეტი იმისათვის რომ ადამიანები დასაჯონ მარიხუანას მოხმარებისთვის, მაგრამ მეორე ხელით დაუშვათ ცდილობენ რომ რაღაცა დიდი ფართო ეხლა დიახ, აი მაგალითად ბატონ იაკაკი აცხადებს ზოიძე რომ სამედიცინო კანაფის მსოფლიო ბაზრის პოტენციალი დღეს არის 10 მილიარდი დოლარი და 2022 წლისთვის კი 55 მილიარდ დოლარს დოლარი იქნება. დიახ, დიახ, სამედიცინო ბიზნესისთვის და თუ დავიჭერთ თუნდაც 10% ამ ბაზრის შანსი გვაქვს რომ მილიარდის შემოსავალზე ვისაუბროთ მთლიანი ეკონომიკისთვისო. და როგორ ფიქრობთ თქვენ? არა, ამუშემოხარებო ხო? არ ვიცი ახლა, მაგრამ საუბარი იმაზეა რომ ჯერტი სახელმწიფო აქედა შემოსავალს ვერ მიიღებს, სახელმწიფოს შემოსავალი იქნება მაქსიმუმ 2 ან 3 ლიცენზიანტის მიერ გადახდილი 25-25000 ლარი, ნუ საერთო ჯამში შეზრდოა. და თუ დიდი ოდენობით მოხდება, რამდენი წელი უნდა მოიყვანოს ახლა? ბატონმა ზურამ ახლა კარტოფილი გავიდა, რა მოგება? 1 მილიონი ტონა კარტოფილი რომ მოიყვანოს და გაიტანოს სახელმწიფოს, რა მოგება აქ? გარდა იმისა რომ მე ვალუტა შემოვაქვს სიტყვაზე. ასახებს არ არის ნუ სოფლის მეურნეობა არ იმიგრება, გაიტანს ზურა კარტოფილს, ან დაუშვათ მარიხუანას, არა აქვს ამას მნიშვნელობა და მაქსიმუმ სახელმწიფოს მიიღოს საშემოსავლო გადასახადი, რომელსაც ზურა გადაუხდის იმ მუშებს და იმ დაუშვათ იმ საქართველოს სიტყვაზე მოგების გადასახადი ახალ შეფასების. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ, მაშინ რა მიზანი აქვს კანონ პროექტის ინიციატორს? ასწორებდები. თუ ეს არ შეიცავს ნარკოტიკული თრომის საშუალებებს, ხო? და ექსპორტის და ხო არა, რაც თუ მოიყვანო. ეხლა პირობითად დავუშვათ, რომელიმე კომპოსტოს სახეობაში არ მოშთა ნარკოტიკული თრობის ნივთიერება, ისა, ხო ხვდებით, ჩემცველი ნივთიერება. ვერ გავიგე ხა, ყველა კომპოსტო საგზალავე? დიახ, მაგრამ ამ შემთხვევაში არის უკვე ლიცენზიის შემთხვევაში. კანაფსია ლაპარაკი, ევენტუალურად მენტალური პრობლემა, ხო ალბათ?
როგორ ფიქრობთ, მაშინ რა არის მიზანი ამ კანონის ინიციატორების, ანუ ეს კანონი ვიცით რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეიტანა პარლამენტში. ზოგადად აბსურდში კულტივაცია ნებისმიერ მარიხუანის ფორმის რაღაც აკრძალულია ამ ქვეყანაში. კიდევ ვიძახ ვიღაცამ კანალი დაჭრა რა სადღაც, არ ვიცი. ჰა? თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის მაშინ მიზანი აი ამ შემთხვევაში ამ კანონ პროექტის, რა შეიძლება იყოს? ხო, არა, დაახლოებით იგივე, ახლა იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რაც მივიღე ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ეს კანონ პროექტი გამოჩნდა, ერთადერთი აზრი მიყალიბდება, არ ვიცი, შეიძლება არასწორი, მაგრამ ესეთი, რომ ვიღაცას, ვინც ხელისუფლებასთან საკმაოდ დაახლოებულია, აქვს რაღაცა იდეა სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოების და ნახა, ესე ვთქვათ, ყველაზე იოლად მოსაყვანი და იოლად გასაყიდი პროდუქცია, რომელსაც დაუშვათ დიდ დანახარჯების გარშე ისევ ამბობ, რომ არ არის ვენახი და არ არის ვაშლის ბაღი, რომ რამდენიმე წელი წადიელოდოს, დაუშვათ თუ ეს კანონ პროექტი წესვე შევიდა ძალაში, იქითა ზაფხულში უკვე ექნება მოსავალი, ესე ვთქვათ, სწრაფად დაიწყებს ამის ექსპორტზე გატანას და საკუთარი ბიზნესსაც ყობას. Ну, პრინციპში მე ამაში საპრობლემოს მართლა ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ საპრობლემოს ხედავ მეორეში, რომ დაუშვათ იმ ადამიანებს, ვინც 2-3 ძირს დათესავს და მოულის, იმა დააკავებენ და შეუქმნიან პრობლემებს და ეხა გესწრაფდი თემას, მეორე თემას ერთ რაღაცას ვიტყვი, უბრალოდ წარმოდგენის ტიპი. ანუ ველური კანაფი იზრდება ყველგან სამცხე-ჯავახეთში, ბოსლების გარშემო, ფერმერებსაც ხო დებით ახლა ბილიკების გარშემო დაიწყება ჯადოქრებზე ნადირობა რა. რას გულის ხმა? ადამიანს არ აქვს ლიცენზია და მის ეზოში იზრდება ენ რაოდენობა კანაფისი. ხო ხდებით? სარეველა. ხო, ნუ ეხლა როგორ ფიქრობთ? ისე ვიუ 10 წლისი რა, დაიჭერდნენ ადამიანებს, მიიყვანეს შენ ეზოში, გავანადგურე, გაანადგურე, მოაწერინებდნენ ხელს და იყობენ პრობლემები. А, როგორ ფიქრობთ, მით უფრო წინა საარჩევნო პერიოდში, რატომ ვერ გათვალა მართველმა გუნდმა ის, რომ ამ კანონის პროექტის ინიცირება გამოიწვევდა იგივე გნებავთ ეკლესიის დიდ პროტესტს და საზოგადოების ნაწილსაც გააღიზიანებდა ამით? რას ფიქრობთ, ზურა? თავის სამრჩევლის პრობლემა არა, თავის სამრჩევლის, მაინც დარაზმულები მივლენ და მაინც ამათ მისცემენ, ასე პრობლემას არ წარმოადგენს. გამიგეთ, ეკლესიაც, რავი, ეკლესიაც საბოლოო ჯამში რავი, რაღაცებს უარსველი. ეკლესიას საკმაოდ დიდი გავლენა აქვს საზოგადოებაზე. რაღაცებს უარსველი თქვის და ისევ ამ დათანხდება რაღაცებს. თქვენ რას ფიქრობთ? ეხლა ეს გათვლა არ გათვლა პირველი არ არის დაუშვათ ამ პარლამენტისთვის და არც წინა პარლამენტისთვის, ხშირად იყო ხოლმე სხვადასხვა პერიოდებს ემთხვეოდა, ხან წინა საარჩევნო, ხან ცოტა ისეთ სიტუაციას ემთხვეოდა ხოლმე რაღაცა არამარტო კანონ პროექტები, არამედ მთავრობის ქმედებებიც და არ ამგონია რომ მაინც და მაინც ვინმე ეს გათვლილი ქონდა და დაფიქრდა იმაზე რომ რეიტინგს როგორ დაარტყავდა თუ არ დაარტყავდა, მით უმეტეს რომ არჩევნები მოდიოდა და ესე შემდეგ, ძალიან მარტივად შემიძლია ამისი დასაბუთება ელემენტარულად ეკონომიკის მინისტრის ბრძანებულება აიღეთ, რომელიც კრძალავდა სახმელეთო ტრანსპორტის უფროსურად ავტომობილებით ხორბლის შემოტანა საქართველოში. ესეც იგივე სიტუაციას ემთხვეოდა და გაცილებით მოსახლეობის უფრო ფართო მასების უკმაყოფილებას გამოიწვევდა, ისევ ძღოლებს რომ არ დაიცვათ, ძალიან სულ ხო, ძღოლებს რომ არ დაიცვათ, ჯერ საკუთარი თავი დაიცვეს იმ ადამიანებმა და საბოლოო ჯამში ქართველი მოხმარებელი დაიცვეს პურის გაძვირებისაგან, იმიტომ რომ ამის შედეგი იქნებოდა ძალიან მარტივი და ახლოებით არჩევნებამდე, კი მოესწრებოდა არჩევნებამდე პერიოდში, როდესაც პურის ღირებულება 10-20 თეთრით გაძვირდებოდა და ეს უკვე მთელ მოსახლეობას შეეხებოდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ვერ გათვალეს წინა საარჩევნო? არა, არ ფიქრობ, რომ სულ ერთია. სულ ერთია. რაღაცებს ართვლიან და ეს ადამიანი, ნუ თუ მაშინ სულ ერთი იყო, თუ მაგალითად სულ ერთი იყო იგივე ეკლესიის პროტესტი, მაშინ რატომ გააქვთ ახლა კანონ პროექტი, როგორ ფიქრობთ? გაჩერეს ხო? ისევ შემოიტანე. განხილვაში და განანუ რაღაცებს შეცვლიან და ისევ შემოიტანე. ეს ყარჩაც მოდით ესე ვთქვათ რა, მათი რეალურად მე არ ვარ მათი ამორჩეველი. რეალურად. ჩემთვის ეს ყველაზე ნაკლებ პრობლემატური იყო, აი ეს კანონ პროექტი.
უფრო აგრესიული მათია მომრჩეველი, მაგრამ არი მოქმედებს ეს მათა მომრჩეველზე წინასაარჩევნო პერიოდში. იმდენად დიდი ადმინისტრაციულ რესურსი დღესდღეობით. იმდენად დიდი ადმინისტრაციული რესურსი ყოველთვის დიდია ყველა არჩევნებისთვის. 50% გასდილია მინიმუმ. რას გულისხმობთ? ანუ საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა? არის ეფში უფრო მეტია და ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანები დასაქმებული 100-200 ლარიან ხელფასზე, რომელიც სამსახურში ძიებ დადიან. დიახ, ერთია ის, როდესაც შექონდათ, რამდენად ჰქონდათ გათვლილი საზოგადოების რეაქცია, ან რამდენად ჰქონდათ საჯაროდ გამოტანილი განსახირულად ეს საკითხი, მაგრამ მეორეა, როცა ეკლესიის ასეთი პროტესტის შემდეგ სახელმწიფო ცვლის პოზიციას და გადაწყვეტილებას. ამას როგორ აფასებთ თქვენ? პრინციპში მაინც ვფიქრობ, რომ პირველი ესე მოუმზადებლად და არ უნდა გამოიტანათ და აქ არის საუბარი მოსახლეობაზე, რაღაცა საზოგადოებრივი აზრის მომზადებაზე და ესე შემდეგ. ხლა მომზადებაზეა საუბარი და არა დაუშვათ წინასწარ ინფორმირებაზე და ესე შემდეგ. და მეორე, ხლა გარკვეულწილად არ უნდა ხდებოდეს, არა მნიშვნელობა ეს ეკლესია იქნება დაუშვათ რომელიმე სხვა რელიგია, დაუშვათ მართლმადებლური ეკლესია, რომელიმე სხვა რელიგიური კონფესია, თუ რაღაცა ადამიანების ჯგუფი, სახელმწიფო არ უნდა ახდენდეს ესე ხისტ რეაგირებას. იმიტომ რომ არის საკითხები, როდესაც ნუ არ ვიცი, სახელმწიფოს ჯერთი უნდა ქონდეს თავისი ხედვა, უნდა ქონდეს ხასუსვავ ამას დაუშვათ ყველა მიმართულებით და მსგავ შემთხვევებში უნდა ახდენდეს ელემენტარულად ამ საკითხის. ნუ კი ბატონო, თუ გარკვეულწილად ავტორიტეტს, ეკლესიის ავტორიტეტს უწევს ანგარიშს და რაღაც საფრთხეებს ხედავს საკუთარი სკამის სტაბილურობაში, მაშინ ამ შემთხვევაში ნუ წინასწარი შეხვედრები და საუბრები ამისთვის არის. უბრალოდ არ შეიძლება, თუ ეს ყველაფერი გათვლილი აქვთ, ის ეკონომიკური ეფექტი, რასაც მინისტრები ამბობენ და რისი პირდაპირ გეუბნებით, რომ არ მჯერა და ტყუილია, და თუ ეს ყველაფერი ესეთი რეალური აქვს და დამუშავებული აქვს, ნუ მაშინ რატო იხევენ უკან? ესე იგი, რა უნდათ, რომ 1 მილიარდი შემოსავალი წაგვართვან ქართველ ხალხს? 1 მილიარდი გვართვან ხალხო, ხო, ეგ იყო. მე საბოლოოდ მახლა რას უფრო სწორად რას ვერქვდები, იცით? დაახლოებით 6 თვის წინ ის ადამიანები, ეხა ტაშს უკრავენ ამ კანაფის, ასე ვთქვათ, კულტივაციაზე, მას აბსოლუტურად ყირას დგებოდნენ კანაფის ხსენებაზე. ზოგადად ყო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, უბრალოდ ადამიანის მოხმარებასთან დაკავშირებს. და არანაირი პირობით არ, ხო, არა, წინააღმდეგი 6 თვე გამოდა და ყველანაირი პირობით იკრძალება, ისიც კი არ შეიძლება, რომ დაუშვათ მე მქონდეს ბარი, წეველთა ბარიც კი არ დაუშვეს. ყველანაირი არ გაგდებოდა დღეს ლაპარაკობენ, რომ თურმე ჩვენ მილიონებს მოგვიტანს, მილიარდებს მოგვიტანს. ახლა საბოლოო ჯამში იქნება მარტივად თუ გადაწყვეტეს ამის გაკეთება, იმიტომ ხოქდებით პარლამენტში, რა ძინა შეიტანოს, თუ ვიღაცის სურვილია, ამას გაიტანენ ბოლომდე. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ახლა ეს ვიღაცის სურვილია, თუ სამი ლიცენზია, თუ სამი ლიცენზია გაიცემა, ერთი ლიცენზია იქნება იმისი, ვინც გაჩვენდება და მისცემენ რა. დიახ, და უნდა დავასრულოთ გადაცემამ, როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენების განვითარება ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით? თქვენ კი ახსენეთ, რომ დაუშვათ ახლა გაიტანენ ცოტახანი, ხალხს დაამშვიდებენ და როგორც კი ესე ვთქვა, საზოგადოება გაჩერდება და პროტესტი შეწყდება, ხელახლა შეიტანენ კანონ პროექტს. რა მოლოდინი გაქვთ, როგორ გაგრძელდება ამ თემასთან დაკავშირებით, გნებავთ, კანონ პროექტზე მუშაობა ან საერთოდ ამ საკითხების განხილვა? და ბედი ეწევა მოკლედ ამ კანონ პროექტს, გადაწყვიტა რომ აი მაინც ვერთვდები რა, თუ ის ნარკოტიკულ თრომის საშუალებას არ შეიცავს ის კანონი, რა კომბოსტო მოიყვანე, რა კანაფი მოიყვანე, რა მნიშვნელობა აქვს? რატო იყუტა? ვერთვდები ჩემთვის ამას არსებ მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თუ ამის მოწევით და მოყვარეთ, აქ და გამონდერე ფიქრობთ, რომ არც კანონ პროექტი არ უნდა გაიწვიოს და უნდა განიხილოს მაშინ პარლამენტში? თუ ახლა მილიარდზე ლაპარაკი და ხეის მოუტანს ადამიანს ავტომატურად, ხო, რაღაც არ მჯერა მაგ ხეი, ხო, არა, მეცადება რა თქმა უნდა, ხო, არაფერი იყო რაღაცა კანონ პროექტები, რომელსაც ძალიან მოსახლეობის საკმაოდ დიდი ჯგუფები ეწინააღმდეგებოდნენ, ეს იყო რელიგიური გაერთიანებების შესახებ, ხო, ვიცით, იყო გარკვეული ცვლილებები, ანტიდისკრიმინაციული კანონი და ესე შემდეგ, რომელსაც
ჰქონდა გარკვეული წინააღმდეგობები, მაგრამ მაინც მიიღო სახელმწიფომ, გავიდა იმ ამ ყველაფრის მერე 4, 5 და შეიძლება 10 წელიც. არაფერი არ მოხდა რა განსაკუთრებული და გადასარევი. ცხოვრობთ ისევ, ვაგრძელებთ თანაცხოვრებას, ასე რომ გონია რომ ალბათ დღეს თუ ხვალ ამ კანონსაც მიიღებენ, უბრალოდ ალბათ სავარაუდოდ სამუშაო იქნება იმ კუთხით, რომ ის მუხლი, რომელიც დღეს მარიხუანის კულტივაციას კრძალავს, აი ამ მუხლზე დაიწყოს რაღაცა ადვოკატირების კამპანია, რომ ადამიანები 2 და 3 ძირი მარიხუანისთვის აღარ დააკავონ ხოლმე, როცა მოწევის უფლებას აძლევ ადამიანს და ერთ რაღაცას ვიტყვი სამუშაოში. ზოგადად საკაი მიუხედავად იმისა, რომ ჩემი შემოსავლზე დაიწყო სოფლის მეურნეობა, საკმაოდ სკეპტიკურად უყურებ რამე კონკრეტული კულტურის, აი რაღაც ახლა თხილი ვენახი დაუშვათ არის, მაგრამ რაღაც ისეთ კულტურის წამოწევს, რომელიც იქნება ჩვენთვის ასე ვთქვათ რაღაც გარღვევა ფინანსური თვალსაზრისით. იმდენად მცირე ბაზარი, იმდენად არაკონკურენტულები ვართ სოფლიოში, იმდენად არაკონკურენტულები, იმიტომ რომ ჩვენზე უკეთესი შრომელებიც არიან, ჩვენზე მეტი მიწაც აქვთ, ჩვენზე მეტი რესურსიც აქვთ, ტვინის განძრევის მეტი საშუალება აქვთ და ასე შემდეგ. ტექნოლოგიები აქვთ ბოლო-ბოლო რა. რო არ ვიცი ხა ამით რაღაცა რო ჩვენი ეკონომიკა გადარჩეს, ცოტა აბსურდად მომეჩვენება რა ვიცი. კი ბატონო, მოკლედ თქვენ არ გჯერათ იმის, რომ ეს კანონ პროექტი გამართლებს, თუმცა მაინც გაქვთ იმის მოლოდინი, რომ კანონ პროექტს საბოლოოდ მაინც გაიტანენ. რას ვფიქრობთ? დღეს რო დავთესო მე კანაბისი, რომელშიც არ არის ნარკოტიკული თრობის, ვინმე რამეს მეტყვი ის? დაჩნია რაოდენობა, რაოდენობა იქნება. რუში არაფერი არ არის. რაოდენობა კიდე 100 ჰექტარი მეტის რა. თუ ამას ადამიანი ვერ მოწევს და ნარკოტიკულ საშუალებას ვერ გამოიწვევს, ამის მიზავე? გაჩნია რა რაოდენობას. კიდე რაოდენობა? არ ვიცი, მაშინ უნდა შეისწავლონ ამის. აი, სიმინდი დავთეს 1 ჰექტარი, რომლის გამოყენება ადამიანის ნარკოტიკულ თრომას მისცემს. აუცილებლად, აუცილებლად დაგაჭარბებენ ამისთვის. ო, ჰეროი, რაოდენობა. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, მე უნდა დაგემშვიდობოთ. როგორც მოვისმინეთ გადაცემის სტუმრებისგან, მათ მოლოდინი აქვთ, რომ კანონ პროექტის განხილვა პარლამენტში გაგრძელება, თუმცა ფიქრობენ ისინი, რომ დროებით არის შეჩერებული ეს კანონ პროექტი და ფიქრობენ, რომ ეს პროექტი ქვეყანას ხეირს ვერ მოუტანს. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე გმადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.